მოგესალმებით ვით Google TV-ზე. ცნობილ ბიზნესმენს, ცხოველთა თავშესაფრის მეპატრონეს, თამაზ ელიზბარაშვილს, ექიმებმა ფარისებრი ჯირკვლის, ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს. ამის შესახებ ელიზბარაშვილის ჟურნალ სარკესთან ინტერვიუში საუბრობს. ქართველმა ექიმებმა ნევროზე მიმკურნალეს და თურმე კიბო მქონია, ყვება ბიზნესმენი ინტერვიუში. სანამ დიაგნოზ დამისოდნენ წელიწადით და ორი თვით ადრე, ოფლიანობა, სისუსტე და უძილობა დამეწყო. ცნობილ ნევროპათოლოგთან მივედი, რომელთანაც დიდი ხნით ადრე ეწერებიან და ნაცნობობითაც კი ხვდებიან. ერთი პერიოდი საქართველოს პატრიარქის ექიმიც იყო. პატივი დამდო და მიმიღო. გამსინჯა, ჩაქუჩი მირტყა და მითხრა, ჩემი პაციენტი ხარო. წამლები გამომიწერა და ნევროზე დამიწყო მკურნალობა. მისი გამოწერილი წამალი 4 თვე ვყლაპე. მე რა ერთმა ახლობელმა მირჩია, ფსიქოთერაპევტთანაც მიდი, იქნებ ის დაგეხმაროს, ცხოველთა თავშესაფარში ამდენ უბედურებას უყურებ და ალბათ შენზე მოქმედებსო. ძალიან ცნობილ ფსიქოთერაპევტთან მივედი, მითხრა ნევროლოგთან რა გინდა, ჩემი პაციენტი ხარო. 6 თვე მან გამწყიდა წამლებით. მერე ისე მოხდა, რომ კოტე მარდალიაშვილთან ერთად გავხსენი დიაგნოსტიკური ცენტრი, რომლის ერთ-ერთი მფლობელიც მე ვარ. კლინიკა უახლესი აპარატურით აღჭურვეთ, ჩემივე კლინიკაში მივედი და ვუთხარი, მიშველეთ, კვდები, სად არ ვიყავი, წამლები მასვეს, მაგრამ არაფერი მშველის მეთქი. მაშინვე გამიკეთეს ფარისებრი ჯირკვალზე ეხოსკოპია და დაადგინეს, რომ 15 მმ კვანძი მქონდა. დამისვეს დიაგნოზი, ეს იყო კარცინომა, ავთვისებიანი სიმსივნე და სასწრაფო ოპერაცია მჭირდებოდა. ავსტრიაში გამიკეთეს ოპერაცია. ფარისებურს მიაყოლეს კიდევ 9 ლიმფური ჯირკვალი, სადაც მეტასტაზები იყო გადასული და ქიმია დამინიშნეს. მე მებრძოლი ვარ, უამრავი სირთული შემხვედრია ცხოვრებაში და გადამილახავს, ამასაც გადავლახავ. ქართველმა ექიმებმა წელიწადი და ორი თვე დამაკარგვინეს, ამ პერიოდში სიმსივნე რა თქმა უნდა გაიზარდა, ამბობს თამაზ ელიზბარაშვილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტავოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ. Thank you.